Donald Trump-ის ვიზიტმა ვისკონსინის ქალაქ კენოშაში გასულ კვირას აქციისა და კონტრაქციის ფონზე ჩაიარა. Ქალაქში არეულობა და ძალადობა 23 აგვისტოს პოლიციის მიერ შავკანიანი მამაკაცის, ჯეიკობ ბლეიკის დაჭრას მოყვა შედეგად. თეთრკანიანმა პოლიციელმა, რომელიც მის დაკავებას ცდილობდა, ბლეიკს ზურგში 7 ჯერ ესროლა. Ქალაქის მერი და შტატის გუბერნატორი პრეზიდენტს ურჩევდნენ ადგილზე არ ჩასულიყო, რათა რასობრივი დაპირისპირება კიდევ უფრო არ გამწვავებულიყო. Თუმცა ტრამპი კენოშას მაინც ეწვია. Გადამწვარი ბიზნეს ობიექტები მოინახულა და მათ მფლობელებს დახმარებას დახვირდა. ტრამპი სამართალდამცავებსაც შეხვდა, თუმცა არა ბლეიკის ოჯახს. Მან კიდევ ერთხელ ახსენა, რომ ის კანონისა და წესრიგის პრეზიდენტია. ქვეყანაში კი უკვე რამდენიმე თვეა რასობრივ უთანასწორობას აპროტესტებენ. Გასულ კვირას პრეზიდენტმა ისიც თქვა, რომ შესაძლოა თეთრკანიანი თინეიჯერი, რომელსაც კენოშაში არა ლობისას ორი ადამიანისთვის ნახევრად ავტომატური იარაღით სროლა შეედება ბრალი თავს იცავდა. ამან კიდევ უფრო მეტი კრიტიკა გამოიწვია, განსაკუთრებით კი პრეზიდენტობის დემოკრატი კანდიდატისგან. ცეცხლი გიზგიზებს, ჩვენ კი გვყავს პრეზიდენტი, რომელიც ცეცხლს აღვივებს. Იმის ნაცვლად, რომ ალებს ებრძოლოს, ალები ჩააქროს. Ჩვენ არ უნდა დავწვათ, არამედ ავაშენოთ. დონალდ ტრამპმა კი დემოკრატები დაადანაშაულა იმაში, რომ მისი თქმით მათ ეს ძალადობა და შიდა ტერორი დაუშვეს. ჰუმანური ულტრამემარცხენე პოლიტიკოსები აგრძელებენ დესტრუქციული მესიჯების გავრცელებას, რომ ჩვენი ერი და ჩვენი სამართალდამცავები სასტიკები და რასისტები არიან. პრეზიდენტის პასუხი რასობრივ საკითხებზე მიმდინარე პროტესტთან დაკავშირებით წინასაარჩევნო კამპანიის მნიშვნელოვანი ნაწილი გახდა. ზოგიერთი ანალიტიკოსის აზრით ეს წაახალისებს შავკანიან ამომრჩევლებს, რომ არჩევნებზე მივიდნენ. თუმცა მიუხედავად ტრამპის კამპანიის აქცენტისა კანონსა და წესრიგზე, საბოლოოდ ამან შესაძლოა ბევრ ადამიანს აზრი მაინც არ შეაცვლევინოს. თეთრკანიანთა შორის საპროტესტო მოძრაობის მიმართ მხარდაჭერამ ერთგვარად იკლო, თუმცა ძლიერ პოლარიზებულ ქვეყანაში ტრამპსა და ბაიდენს თავისი ერთგული სტაბილური ამომრჩეველი ჰყავს. ახალი ამბების განვითარებასთან ერთად კი მათში დიდ ცვლილებებს ვხედავთ. თუმცა პრეზიდენტ ტრამპის კამპანია აქცენტს კვლავ გარეუბნებში მცხოვრებ იმ თეთრკანიან მოქალაქეებზე აკეთებს, რომლებიც ძალადობით შეშფოთებულნი არიან, განსაკუთრებით კი ისეთ მერყევ შტატებში, როგორიც ვისკონსინია.